სახელმწიფომ ვერ უზრუნველყო აზრის გამოთქმის საშუალება ოპოზიცია თალიბანიზაციის პროცესზე საუბრობს და პასუხისმგებლობას შინაგან საქმეთა მინისტრს და მთავრობას აკისრებს. საპარლამენტო უმრავლესობა კი მიიჩნევს, რომ საზოგადოება არ უნდა გაიყოს და ის გზა, რომელსაც სასულიერო პირებმა მიმართეს, გამოსავალი არ არის. აზრთა სხვადასხვაობა პოლიტიკოსებში, ნათია ორველაშვილი მოგიყვებათ. Totaluri sibnele, ხელისუფლების მთლიანად საზოგადოების თუ LGBT პირების პასუხისმგებლობა, ჰომოფობიასთან ბრძოლის საერთაშორისო დღეს დედაქალაქის ცენტრში განვითარებულ მოვლენებს ფასებები მოხვა. Იუსტიციის მინისტრი აცხადებს, რომ პროტესტის გამოხატვის უფლება ყველა მხარეს აქვს, თუმცა საზოგადოება მეტად შემწყნარებლური უნდა იყოს. Ვისაც ჰქონდა დღეს პროტესტის თუ აზრის გამოხატვის სურვილი, ორივე ჯგუფს თანაბრად ჰქონდა ამისი უფლება, ეს წერია კონსტიტუციაში და ეს წერია ყველა კანონში ყველა ცივილიზებული ქვეყნის. Თავისუფლების მოედანზე დაგეგმილი აქცია მსჯელობის თემა იყო საკანონმდებლო ორგანოშიც. დღის პირველ ნახევარში პარლამენტის თავმჯდომარემ შეკრებილებს კანონის ჩარჩოებში მოქმედების, პოლიციას კი წესრიგის დაცვისკენ მოუწოდა. Კიდევ ერთხელ მიმართავ ყველას, სახელმწიფო დაწესებულებებს, პოლიციის ორგანოებს, მოქალაქეებს, რომ ყველამ შევძლოთ კონსტიტუციის და კანონის ფარგლებში გამოხატოთ ჩვენი მოსაზრებები. Ქუჩაში მსვლელობა, მანიფესტაცია, აქცია რეგულირდება სპეციალური კანონმდებლობით. Am განცხადებასთან დაკავშირებით უმრავლესობის და ოპოზიციის მოსაზრებები ერთმანეთს დაემთხვა. Ვითარება მას შემდეგ შეიცვალა, რაც აქციაზე რამდენიმე ინციდენტი მოხდა. Პირველი შეფასებები პარლამენტის ტრიბუნიდან გაკეთდა. Თქვენ დღეს თუ შეუწყობთ ხელს ამას, თქვენ აქ დამთავრდება ქართული კულტურა და აქ დაიწყება ფუნდამენტალიზმი, რომელიც არის დამახასიათებელი საშინელი ქვეყნებისათვის, რომელიც დღეს არის. Აი ახლა უცირესობის წარმომადგენლები ზაბავდნენ სიტუაციას და პროვოკაციას ეწეოდნენ აი ამ ტრიბუნიდან. ნებისმიერი დამნაშავე უნდა დაისაჯოს, ამაზე არავინ არ არის სხვა აზრის და ჩვენ ყველანი ამაზე შეთანხმებულები ვართ. Депутатების ნაწილი დღეს პოლიციას კარგი მუშაობისთვის მადლობას უხდიდა, ნაწილი კი აცხადებდა, რომ სამართალდამცავები მოწოდების სიმაღლეზე არ იდგნენ. Ეს არის ტოტალური სიბნელის, ბოროტების და სისასტიკის გამოვლინება. Ძალიან მძიმე არის ამ ყველაფრის ყურება, როდესაც ამ ყველაფერში მონაწილეობას იღებენ სასულიერო პირები, ეპისკოპოსები, ისინი არ ერიდებიან ცემატყებაში და სისასტიკეში ბავშვების ჩართვას. ჩემთვის ქრისტიანობა არის სიყვარულისა და მიმტევებლობის რელიგია და არავითარ შემთხვევაში დარბევის სისასტიკისა და ძალადობის ვის მიმართაც არ უნდა ხორციელდებოდეს ის. ამიტომ მე დღეს ვარ უმცირესობის წარმომადგენელი, რომელიც დაარბიეს და სცემეს. Полициас მადლობა გადაუხადა უმრავლესობის ლიდერმაც, თუმცა დავით საგანელიძის შეფასება მაინც ყველასგან განსხვავებული იყო. Არც ერთ სარემიული, არც ერთი ტრავმა იმ პროვოკატორებისგან ვამბობ, LGBT თუ რაც ქვია, არ ვიცი, ვინც არია და ჩასვა ისეთი ავტობუსში და გაიყვანა, მაგრამ პოლიციელები დაზიანებულები არიან. Მე ჩვეულებრივი ერთი ქართველი კაცი ვარ, რომელსაც ჩემი ტრადიცია გამაჩნია, რომელიც გავიზარდე და დავიბადე საქართველოში და ვარ ამ ქვეყნის შვილი და ჩემი ცხოვრების წესი ცხოვრო და ვიცხოვრო. ჩემი შვილებიცაც ასე გავზრდნენ. ვიღაცას თუ არ მოსწონს და თავისი გაუკომართებული ცხოვრება ურჩევნია, თავისი გზით იაბოს. Სატელევიზიო კომენტარების გარდა პოლიტიკოსების ნაწილმა მოსაზრება სოციალურ ქსელშიც დააფიქსირა. ჩემი ქრისტე სიყვარულს გვასწავლის, მე იმის თქმა მინდა, რომ მღვდელი ჯურით ხელში ძალადობისკენ არ უნდა მოუწოდებდეს, არ უნდა ცემდეს და საცემრად არ უნდა მისდევდეს. მე იმის თქმა მინდა, რომ ეკლესიისგან სიმშვიდის და სიყვარულის ქადაგებას ველოდები. 20-საუკუნოვანი მართლმადიდებლობის დასაცავად ჭინჭრებით შეიარაღებულები იმავე მართლმადიდებელი ეკლესიისგან განკვეთილი მღვდლის გვერდში რომ დგახარ ალესილი მახვილით ცინიზმი და ფარისევლობა. Ეს იყო სრულიად სამარცხვინო აქცია შავღაზმული პოგრომების საუკეთესო ტრადიციებიდან. Აუცილებელია უმკაცრესად დაისაჯოს ყველა მოძალადე. წინამდებ შემთხვევაში ეს იქნება ძალიან სერიოზული დარტყმა ქვეყნის საერთაშორისო იმიჯზე. LGBT პირების და მათი მხარდამჭერების აქციის პროვოცირებაში წინა ხელისუფლების მაღალჩინოსნებს ადანაშაულებს პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე ნინო ბურჯანაძე. Ამბობს, რომ მსგავსი აქციები გასულ წლებში სწორედ მისი ძალისხმევით აღიკვეთა. დარწმუნებული ვარ, დღესაც ამ აქციის უკან დგანან არაუმცირესობების წარმომადგენლები იმდენად, რამდენადაც ის ადამიანები, ვინც საქართველოში უცხოფასეულობების დანერგვას ცდილობდნენ. ეს იყო პირველი ყოვლისა გიგაბუკერია, მიხეილ საკაშვილი.
homofobiastan brzoli saertashoriso dghestan dakavshirebit aktsia ar shedga, tumtsa ar shemdga ghonistiebaze ramdenime adamiani dashavda, matshoris mediis tsaromadgenlebi da politsielebi.